ქართულ ფარმაცევტულ კომპანია აბიფარმიმ GMP სერტიფიკატი მიიღო. ამ ამბავში მნიშვნელოვანი ისიც გახლავთ, რომ ამ ყველაფრისთვის 4 მილიონ ლარამდე ინვესტიცია გახორციელდა. ზოგადად მინდა იცოდეთ, რომ აბიფარმი ქვეყანაში 6 წელიწადია ოპერირებს და კავკასიის რეგიონში ანტიბიოტიკების ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია. მიმდინარე წელს წეროვანში მოქმედი საწარმო, რომელიც 35 ადამიანს ასაქმებს, 5 მილიონი ფლაკონი ანტიბიოტიკების წარმოებას გეგმავს, რაც გასული წლის მოცულობის გაორმაგებას არა, 200%-ით ზრდას ზემიანიშნებს, რაც ნიშნავს, რომ ჩემი დღევანდელი საუბარი აბიფარმის გენერალურ დირექტორთან ირაკლი ჭანკოდაძესთან მხოლოდ GMP სერტიფიკატის მიღებას არ შეეხება. ვაშასე, ვიწყებ საუბარს, ქაბოტონებო და ბატონებო, ირაკლი ჭანკოდაძე, აბიფარმის გენერალური დირექტორი, მას მივესალმები. ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, ბატონო გიორგი. ბედნიერი იყოს თქვენი ფეხი ჩვენს სტუდიაში და კომპანიაში. მაყურებელს და მოგილოცავთ განვლილ დღესასწაულს. ასევე გილოცავთ და მრავალს დაესწარით. საქმიანმა საზოგადოებამ იცის იმ ინვესტიციების შესახებ, რომელიც თქვენმა მენეჯმენტმა განახორციელა GMP სერტიფიკატის მისაღებად. მეორეს მხრივ ალბათ ასახსნელია, რისთვის ჭირდება კომპანიას ეს სერტიფიკატი და რა საშუალებებს უხსნის ის მას. ცოტა შესავალ მინდა გითხრათ, რომ GMP-ს სერტიფიკატის საჭიროება არ არის მან მხოლოდ საწარმოსთვის, პირველ რიგში ეს სერტიფიცირება ჭირდება საქართველოს მოსახლეობას, იმიტომ რომ ანუ მომხმარებელს, საბოლოო ჯამში მომხმარებელს მეტ გარანტიას იძლევა GMP-ს სტანდარტის დანერგვა ხარესხის უზრუნველყოფაში. შესაბამისად, ჩვენი საწარმო თავიდანვე GMP-ს სტანდარტზე იყო, ასე ვთქვათ, დანერგილი და ორიენტირებული, იმიტომ რომ ძირითადი როცა საწარმო ყალიბდებოდა, ძირითადი ორიენტირი ჰქონდა ექსპორტი, საექსპორტო ბაზრებისათვისება. საექსპორტო ბაზრებზე კიდევ ვერ შეხვალ, თუ არ გაქვს ეს GMP-ს სტანდარტი. ძირითად ბაზრებზე ესე არსებობს, ხო ბატონო? რა თქმა უნდა, ყველა ნორმალური, ასე ვთქვათ, თავმოყარე ქვეყანა მოთხოვნაში, რომ შეგიშვა საკუთარ ბაზარზე, გეუბნება, რომ უნდა იყოს GMP-ს სტანდარტთან შესაბამისობაში წარმოება. ჩვენ სანამ საქართველოში არ არსებობდა ეს ამ სერტიფიკატის გამცემი ორგანო, მიმართეთ უკრაინას და ქონდა პირველი სერტიფიკატი, ავიღეთ უკრაინიდან, იქნებ მოვიზვეთ აუდიტორები, ინსპექტორები ჩამოვიდნენ, შეგვაფასეს და არ ვიცოდი ეს. კი ბატონო, ჩვენ ეს ქონდა. უბრალოდ დღეს საჭიროება აღარ არის, იმიტომ რომ საქართველოში დაინერგა. ქართული რეალობა და კი ბატონო, საქართველოში დაინერგა, ჩამოყალიბდა გამცემი ორგანო ამ სერტიფიკატის, შემოწმებელი ინსპექტორატი აუდიტორული. ხალხი გაზარდეს ხოთეშორის დაკვალიფიცირეს ძალიან მაღალ კვალიფიციურად, მინდა ვთქვა. და შესაბამისად აქტუალობა დაკარგა უკრაინულმა GMP-მ, იმიტომ რომ საქართველოში უკვე გაგვიშთა საშუალება ამ საქმიანობის დანერგვის, ასე ვთქვათ, ასეთ სტანდარტის. კარგი, მივყვები იმ შესავალს სიტყვას, რაც თქვენ ბრძანეთ. მოდი ესე ვთქვათ, დავიწყოთ აქედან. რამდენ მედიკამენტს და რა ტიპის პროდუქციას აწარმოებს ახლა თქვენი კომპანია და როგორ გეგმავთ ასორტიმენტის გაფართოებას იმის კვალობაზე, რომ გეგმებში აბიფარმის უკვე არის 200%-იანის და 2023-ში? კი ბატონო, ამ ეტაპზე ჩვენ ვაწარმოებთ სტერილური ფორმები ანტიბიოტიკების დაახლოებით 20 დასახელებას, რომელიც, ასე ვთქვათ, ბაზარზე ყველაზე უფრო მოთხოვნადია, არა მარტო ქართულ ბაზარზე, საექსპორტო ბაზრებზეც. ყოველ წელიწად ჩვენ ისედაც გვაქვს მატება 3-4 ახალი მოლეკულის წარმოებას, ასე ვთქვათ, ნერგავთ და ვიწყებთ. ბატონო ირაკლი, როცა მოლეკულას ახსენებთ, ეს ნიშნავს ახალ მედიკამენტს? არა, აპრიორი მოლეკულა არ ნიშნავს ახალ, ახალი მოლეკულა ნიშნავს ახალ მედიკამენტს და ეს დავუშვათ შემდეგი თაობის, კი ბატონო, ახალი თაობის. ასეა, ყოველ წელიწადს გვაქვს ისედაც ზრდა მედიკამენტების, ასე ვთქვათ, ნომენკლატურული ზრდა. ეხლა უკვე ვიწყებთ არა მარტო საინექციო ფორმების, არამედ უფრო კარი ფორმების წარმოებასაც, მაგალითად კაფსულირებას და კაფსულირებული ფორმის წარმოების დაწყებასაც, რომელზეც ასევე ძალიან დიდი მოთხოვნა არის არა მარტო საქართველოში, არამედ იმ ქვეყნებში, სადაც ჩვენ ეს ბაზრები როგორ იყოფა, ბატონო ირაკლი? თქვენ ძალიან
თავიდანვე ახსენით, რომ კომპანია, როცა ყალიბდებოდა 2015-16 წლებში, ის თავიდანვე ექსპორტზე ორიენტირებული დანიშნულებით შეიქმნა, როგორც ბიზნეს მოდელი. როგორი იყო ადგილობრივი და საექსპორტო ბიზნეს პორტფელი? ამ ეტაპზე აბიფარმის ძირითადი ასე ვთქვათ, რეალიზაცია და კომერციალიზაცია ხდება ექსპორტზე, 70% დაახლოებით საერთო ნაწარმი პროდუქტის გადის ექსპორტზე. რა თქმა უნდა, გეგმავთ ზრდას კიდევ და ვარ ძიებაში ახალი ბაზრების, ახალი ქვეყნების და წელსაც გეგმავთ რამოდენიმე ქვეყანა ახალ ქვეყანაში. და დღეს უკვე რომელ საექსპორტო ბაზრებზე ხართ მყარა წარმოდგენილი თქვენ როგორც გენერალური დირექტორი? დღეს უკვე ვართ, თუ დავიწყებ ჩვენი სამეზობლოდან, სომხეთში, ტაჯიკეთში, უზბეკეთში, უკრაინაში და უკრაინაზე მინდა ვთქვა, რომ მიუხედავად აი ამ საომარი მდგომარეობისა ჩვენ ამ არამარტო კომერციულ მიწოდებას, ჰუმანიტარულის ომის დაწყების პირველივე დღიდან გადაუტვირთეთ საკმაოდ სოლიდური რაოდენობა. აფრიკაში შევდივართ, ანუ შესულები ვართ სომალიში, კენიაში და წელს ვაპირებთ ლიბიაში შესვლას. ადამიანების რაოდენობა არის 40-მდე, ხო? გუნდის წევრები, რომელიც ეს რა ჯამური რაოდენობა 50-ა, რომელიც ასე ვთქვათ, არის გარკვეული სეგმენტი ადამიანებს, რომელსაც ვეძახით პერიოდულად, ვიცვებთ და კი ბატონო. კონტრაქტების პერიოდული კონტრაქტების დონეზე. ბატონო, როგორ უმკლავდებით ამ სფეროს სპეციფიკიდან გამომდინარე კვალიფიკაციის თემას? ნიშნავს თუ არა ეს, რომ აბიფარმს, ანუ პირადად თქვენ როგორც კომპანიის ხელმძღვანელს, გიწევთ ინვესტირება მათი კვალიფიკაციის ამაღლებაში? თავისთავად ცხადია, გამუდმებულად მიდის. მინდა გითხრათ, რომ ეს GMP-ის სტანდარტის დანერგვა თავისთავად გულისხმობს განუწყვეტელ ტრენინგს და განუწყვეტელ გადამზადებას. ეს არ არის ისე, რომ აი ადამიანები სერტიფიკატებს დავამთავრო. არა, ეს მთელი პროცესი მაშინ ეს რა თქმა უნდა არის, მაშინ იწყება მთელი და ეს მონიტორინგიც მუდმივად ხორციელდება იმ მონიტორინგიც ხორციელდება მუდმივად ჩვენი რეგულატორის მხრიდანაც. იმ ქვეყნების ინსპექტორატის პერიოდულად გთხოვს, რომ ჩამოვიდნენ, ნახონ და შეამოწმონ, იმიტომ რომ ყველაზე ეფექტური მედიკამენტის ხარისხის კონტროლი ყველაზე ეფექტური არის ამ კუთხით, რომ ჩამოდიან და ნახულობენ წარმოებას, ვინახართ რა საკეთებ პერიოდო, ხო არ გააფუჭეთ რამე ხომ არ გაუარეს და მდგომარეობა და სულ ასე ვთქვათ, მოთხოვნა არის იმისი, რომ პროგრესირებდე, ვითარდებოდე და უფრო და უფრო ამკაცრებდე ხარისხის კონტროლს. ბატონო ირაკლი, თავად როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი 2022 წლის შედეგებით ყვაყუფილი ბრძანდებით? 2022 წელი ჩვენს სფეროში შედარებით, დიახ, ჩვენს ინდუსტრიაში შედარებით დეპრესიული იყო, პოსტკოვიდური შოკის მსგავსი რაღაც სიტუაცია შეიქმნა. არა მარტო საქართველოში, ყველა უცხოურ ბაზარზეც. და ნუ იყო რყევები ლოჯისტიკიდან დაწყებული, დამთავრებული ნედლეულის ღირებულებები სოფლიო ბაზარზე შექმნილი ვითარებით, მაგრამ ნუ ჩვენ ძალიან ვიმედოვნებთ, რომ დავაღწიეთ თავი, რაც სირთულეები იყო და იყო სირთულეები ნამდვილად, მაგრამ ნუ ეხლა ნელ-ნელა უკვე ამის ადაპტირება მოხდა და 2023-ის სრულად გადახართ იმ გეგმებს. 2023-ის აი დასაწყისიდანვე ჩანს უკვე როგორი მოთხოვნა იქნება პროდუქციაზე. და ეს არის მაღალი. გაცილებით მაღალი, ვიდრე იყო 22-ში და 21-ის ნიშნულზე გაცილებით. კარგი, ბოლო კითხვა ჩემი მდგომარეობს თემაზე, რომელიც ზოგადად აწყობს ყველას. დარწმუნებული ვარ, ამ ყველას ჩამონათვალში ავანგარდში თქვენ ხართ და მესვეურები მთლიანად აბიფარმის. წამლების ხარისხი საქართველოში. ეს არის მუდმივი თემა, რომელიც ფასთან ერთად ყოველთვის იყო განხილვის საგანი. დღეს მე მსურს ამ კითხვით დავასრულო თქვენთან საუბარი. მე მესმის, რომ თემა უფრო სიღრმისეულია, მაგრამ როგორ შეიძლება მოხდეს წამლების ხარისხის დაცვა, რომ არ ხდებოდეს მუდმივი აპელირება იგივე დასახელების უცხოური წარმოების წამლაზე ან უცხოეთიდან ამ ყველაფრის მიღებაზე? ხო, ხარისხის კონტროლი ხდება ასევე, როგორც ასე ვთქვათ, დაწერილი არის GMP-ის სტანდარტში. ნებისმიერი ქვეყნის, ჩვენ შემთხვევაში, განსაკუთრებით ჩინეთის და ინდოეთისდან შემოსული იმპორტირებულ პრეპარატებზე, უნდა მოხდეს წარმოებლის კონტროლი.
არა შემოტანილი პროდუქციის კონტროლი და დევნა რო აბა ეს მოდი აბა ქიმიური ანალიზი გაუკეთოთ როგორია ხარისხობრივად და ასე შემდეგ ეს დამატებითი ოფციაა ასე ვთქვათ მაგრამ ძირითადი კონტროლი უნდა ხდებოდეს მწარმოებლის უნდა ვიცოდეთ ზუსტად რომ მწარმოებელი მუშაობს იმ სტანდარტებით რომელიც ჭირდება ჩვენ მოსახლეობას რომელიც იქნება ჩვენი მოსახლეობისთვის ასე ვთქვათ ხარისხის უზრუნველყოფის გარანტია მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თქვენ ძალიან დიდი მადლობა. საქმიან ტელევიზიაში BMG-ში პრემიერას მადლობა ინფორმაციისთვის. ირაკლი ჭანკოტაძესთან აბი ფარმის გენერალურ დირექტორთან ინტერვიუს სულ რამდენიმე წუთში უკვე BMG-ის ვებგვერდზე იხილავთ და მადლობა მასტუმრობისთვის.